მეხუთე საუკუნის მეორე ნახევრის ქართლის ისტორიაში უმნიშვნელოვანეს პოლიტიკურ ფიგურას წარმოადგენს დიდი სახელმწიფო მოღვაწე მეფე ვახტანგ პირველი. ამ პერიოდის ქართლის ისტორიის ძირითადი მოვლენები ვახტანგ გორგასლის სახელთანაა დაკავშირებული და ამდენად ამ ეპოქას შეიძლება ეწოდოს ვახტანგ გორგასლის ეპოქა. მეხუთე საუკუნის მეორე ნახევარში ამიერკავკასიის ქვეყნები ორი ძლიერი სახელმწიფოს, ბიზანტიის იმპერიისა და სასანიანთა ირანის პოლიტიკური ინტერესების სფეროში იმყოფებოდნენ. ბიზანტიის იმპერია დიდის გაჭირვებით იცავდა თავს ვანდალებისა და გუთებისაგან. ქართლის სამეფოსაც დიდ სიძნელეებს უქმნიდა მომთაბარეთა თავდასხმები ჩრდილოეთ კავკასიიდან. ზეგარების გამაგრებით ბიზანტია და ირანიც იყო დაინტერესებული და ქართლის სამეფო ახერხებდა ამ ვითარების გამოყენებას თავის სასარგებლოდ მეხუთე-მეექვსე საუკუნეებში. მეხუთე საუკუნის 40-იან წლებში, როდესაც გარდაიცვალა მირდატ მეფე, როდესაც დარჩა 7 წლის მემკვიდრე მომავალი მეფე ვახტანგ გორგასალი, ქართულ მიწა-წყალზე ორი ქართული სახელმწიფო იყო. აღმოსავლურ ქართული, ქართლის, იგივე იბერიის სამეფო, დედაქალაქით ცხეთაში, და დასავლურ ქართული, ლაზიკის, ანუ იგივე ეგრისის სამეფო, დედაქალაქი ციხე-გოჩში. ქართლის სამეფო სასანიანთა ირანის ვასალი იყო. ეს ვასალობა გამოიხატებოდა გარკვეულ ვალდებულებაში. ქართლის სამეფო ეხდიდა საკმაოდ მძიმე ხარკს ირანის მიმართ. მას ეკისრა სამხედრო ვალდებულება, გარკვეული მორიგეობით, მონაწილეობა სასანიანთა ირანის დიდ დაპყრობით ომებში და ამავე დროს ხელშეუხებლობა, მართალია ქრისტიანობა დიდი ხანია უკვე აქ სახელმწიფო რელიგიად იყო მიღებული, მაგრამ ხელშეუხებლობა აქ მასდიანობისა, ირანის სახელმწიფო რელიგიისა. ირანელებმა გააუქმეს მეფობა სომხეთში, ალბანეთსა და ქართლში, სადაც მართველებად თავის მოხელეებს ნიშნავდნენ. აგრეთვე ირანი ქრისტიანობას მასდიანობას უპირისპირებდა. ირანის მძლავრობა იწოვდა ამიერკავკასიის ხალხთა ბრძოლას. როდესაც გარდაიცვალა მირდატი, მისმა ასულმა დედოფალმა საგდუხმა, ვახტანგის დედამ, გადაწყვიტა ჩარეულიყო შვილის საქმეში და გაემგზავრა ბარდავს, სადაც მისი მამა, ირანის დიდი მოხელე, რანის პიტიახში იყო და, როგორც წერს ჩვენი ისტორიკოსი, ჩაუვარდა მუხლებში და თხოვა, რომ უმოთხოვ ჩემს შვილს იმ ცოდვებს, რაც ირანის მიმართ მის მამას ჩადენილი აქვს, მირდატი რამდენჯერმე აუჯანყდა ირანელებს და მიშუამდგომლე ირანის შაჰის წინაშე, რომ ჩემი შვილი დაამტკიცონ ქართლის მეფედ, ოღონდ უმოსთხოვთ ქრისტიანობის დათმობას. Ну, როგორც ჩანს, ამ შემთხვევაში мама მანგარიში გაუწია თავის შვილს, იშუამდგომლა და ვახტანგი დაამტკიცეს მეფედ ქრისტიანობას. ჩვენ სამწუხაროდ, როგორც გითხარით, ვახტანგის არც დაბადების თარიღი ვიცით ზუსტად, არც გარდაცვალების თარიღი ვიცით. სულ სხვადასხვა თარიღებია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ყველა თარიღი მეტნაკლებად თავსდება მეხუთე საუკუნის მეორე ნახევარში. ასე რომ ვახტანგი ნამდვილად მეხუთე საუკუნის მეორე ნახევრის მეფეა. მართალია არის მოსაზრება, რომ ის 522 წელს ჯერ კიდევ მეფე იყო, მაგრამ ბევრი მოსაზრებები არსებობს. მეხუთე საუკუნის მეორე ნახევარი სადავო არ არის. მეხუთე საუკუნე ქართლსა და სომხეთში დაძაბული ანტიირანული ბრძოლით მიმდინარეობდა. ქრისტიანობა ირანელთა წინააღმდეგ ბრძოლის ყველაზე ძლიერი იდეოლოგიური იარაღი იყო. არსებულ წყაროთა შორის განსაკუთრებული მნიშვნელობა ენიჭება მოქცევაი ქართლისა იმატიანეს. კერძოდ, უძველეს ცნობას ქართლში კათოლიკოსობის დამწესებისა და ქართლის ეკლესიის მიერ ავტოკეფალიობის მოპოვების შესახებ. დიდი მნიშვნელობა აქვს ვახტანგის მოღვაწეობაში ისეთ ფაქტს, როგორიც არის ქართული ეკლესიისათვის თვითმწყობის, ანუ ავტოკეფალიის მოპოვება. ქართლის ეკლესია ანტიოქიის სამწყსოში შედიოდა, მაგრამ როგორც მართლმადიდებლური, ის კონსტანტინოპოლის საპატრიარქოს ექვემდებარებოდა. ამიერიდან უკვე საქართველოს ქართლის უზენაესი ეკლესიის უზენაესი ხელისუფალი კათალიკოსად იწოდება.
და ამ ღონისძიებით ვახტანგმა განამტკიცა, უფრო მტკიცე გახადა ურთიერთობა სასულიერო და საერო ხელისუფლებას შორის. ეს მას სჭირდებოდა ქვეყანაში ცენტრალისტური ხელისუფლების გაძლიერებისა და თავისი მეფის და სახელმწიფოს მდგომარეობის გამტკიცებისა. დაიწყო ირანის ხელისუფლების შეტევა ქრისტიანულ სარწმუნოებაზე. ქრისტიანული იდეოლოგია არა მხოლოდ თიშავდა ქართლს ირანისგან, არამედ აკავშირებდა ირანის მეტოქე ბიზანტიასთან. იწყება ცეცხლთაყვანის მცემლობის ძალით გავრცელება. ტრადიციულად ირანის პოლიტიკური და კულტურული გავლენა უფრო მეტად აღმოსავლეთ საქართველოზე ვრცელდებოდა, ხოლო ბიზანტიის დასავლეთ საქართველოზე. ვახტანგის მცირეწლოვანების ჟამს საქართველოს და არა მხოლოდ საქართველოს, საერთოდ სამხრეთ ამიერკავკასიაში მოხდა ჩრდილო კავკასიიდან ძალიან ძლიერი ლაშქრის შემოსევა. ქართული წყარო ამ შემოსეულებს ოსებს უწოდებს. ალბათ მას შორის ოსებიც იყვნენ და შეიძლება სხვა ეთნიკური ჯგუფების წარმომადგენლებიც. მათ მოარბიეს ქართლი, დიდი ტყვე და ალაფი აიღეს, სხვათა შორის ვახტანგის დაც ერთი ტყვეთ ჩაიგდეს და წავიდნენ. მათ აქ დაპყრობის სურვილი კი არ ჰქონდათ. დავლა, ალაფი და თავისი სამხედრო ძლიერების, ასე ვთქვათ, დემონსტრირება. ირანში ხანგრძლივი ყოფნის შემდეგ ვახტანგი ბრუნდება ქართლში და მის მთავარ საზრუნავს ირანის ხელქვეითობიდან ქვეყნის განთავისუფლება შეადგენს. მაგრამ მას კარგად ესმოდა, რომ ამისთვის პირველ რიგში თავისი ხელისუფლების განმტკიცება და სამეფოს გაძლიერება იყო საჭირო. ახალ ბურგასალმა სამხედრო ნათლობა ბადარაობიდან, ახალგაზრდობიდან მიიღო. მისი პირველი სამხედრო აქცია ეს იყო ჩრდილოეთში ლაშქრობა, ალანოსების წინააღმდეგ ლაშქრობა. აი პირველი აქცია, რომელზედაც თქვა პედაგოგი შეგვიძლია ჩვენ ვისაუბროთ ვახტანგის სამხედრო ასეთ გამოცდილებაზე, პირველი ეს აქცია მან სწორედ ჩრდილოეთში ლაშქრობით დაიწყო. აქ არის ერთი ნიუანსი გასათვალისწინებელი, ძალიან საინტერესო ნიუანსი, იმიტომ რომ ამ აქციაში მონაწილეობას იღებს მისი ბიძა, ირანელი მოხელე ამიერკავკასიაში, ვარაზ ბაქარი. საქმე ის არის, რომ ირანელებს ჰქონდათ თავისი ასე ვთქვათ ინტერესები. ამ შემთხვევაში ქართლის სამეფოსა და ირანის ინტერესები ერთმანეთს დაემთხვა ძალიან კარგად და რეალურად ეს იყო ქართლისა და ირანის ერთობლივი ლაშქრობა ჩრდილოეთ კავკასიაში, რათა გადასასვლელები ჩრდილოეთ კავკასიაში არსებული გადასასვლელები ყოფილიყო ირანისა და ქართლის სამეფოს კონტროლის ქვეშ. ირანიდან დაბრუნებულმა მეფემ კარგად გამოიყენა ამ დროს ჩრდილოეთის საზღვარზე არეულობა და როგორც ირანის ვასალმა გადაწყვიტა ლაშქრობა, ჩრდილო კავკასიაში მყოფი ირანული ლაშქარი მოუვიდა დამხმარედ, რომელიც რანის ერისთავმა, მისმა ბიძამ, დედის ძმამ, ვარას ბაგურმა გამოუგზავნა. ლაშქრობა დიდის წარმატებით დამთავრდა. ვახტანგმა დაიკავა დარიალის ხეობა, გაამაგრა ციხე და იქ თავისი მცველები ჩააყენა. ვახტანგი ამ დროს 14 წლისაა. მას სპასმეტმა მოუწოდა, რომ საერთოდ დარჩენილიყო მცხეთაში. იყო ასეთი პირდაპირ თხოვნა და ვახტანგის პასუხი შესაბამისად, როგორც ჩვენ გვიყვება მის ისტორიკოსი ჯუანშერი, იყო ასეთი, რომ არა, მე უნდა წავიდე სალაშქროდ, ვინაიდან ასე ვთქვათ, დღენიადაგ იმაზე ფიქრში ვარო, ჩემი და გამოვიხსნა ტყვეობიდან და რო დავამარცხო ჩვენი ნანოქ ჩვენი ქვეყნის მტრები. და მართლა დაიწყო სამზადისი, ეს თითქმის ერთ წლამდე გაგრძელდა, არც გარკვეული პერიოდი გაგრძელდა სამზადისი და მთავარი შეკრების ადგილი იყო არაგვისა და მტკვრის, ასე ვთქვათ, ჩრდილოეთ ნაწილი, ეს არის მუხრანიდან დაწყებული, ეს მუხრანის მხარე, მუხრანიდან მოყოლებული ვიდე არაგვამდის. აი ეს ამ ადგილზე შეიკრიფა ლაშქარი და მიმართულება ამ ლაშქარ, ვთქვათ, ლაშქრობისა იყო შემდეგი: არაგვის ხეობით უნდა სულიყვნენ დარიალზე, დარიალის კარი უნდა გაევლოთ და შესულიყვნენ უკვე ჩრდილოეთ კავკასიაში. ოსებს დაკავებული ჰქონდათ მაღლობი და საჭირო იყო ქვევიდან, ასე ვთქვათ, იმ მაღლობზე ასვლა და მაღლობის დაპყრობა. და აქ საინტერესოა, ჩვენი ისტორიკოსი პირდაპირ მოგვითხრობს, წინ მიდიოდნენ ცხენოსან თოროსანი ჯაჭპერაგიანი, ესე იგი ძიმედ შეარაღებული ლაშქარი, რომლის ცხენსაც ჯაჭვი ჰქონდა, ისინიც ჯაჭვებში იყვნენ ჩამჯდარნი, აი ესენი მიდიოდნენ პირველები. მათ შემდეგ მიყვებოდნენ ქვეითნი და ქვეითების შემდეგ მიდიოდა მხედრობა, აი ესეთი მსუბუქი კავალერია თუ ეტყვით. ვახტანგი ზურგს უკან ედგა თავის ლაშქარს და აქედან იძლეოდა განკარგულებებს.
ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ პირველად უკვე დასტურდება ვახტანგის აი ამ მეფობის დროს, რომ უკვე ქართველ ლაშქარში იყო როგორც შეჭურვილი, თქვა მეომარი, ეს ჩვეულებრივი მოვლენა იყო, მაგრამ შეჭურვილი ცხენიანი მეომარი არის, რაც ის მომენტი, რაც მე მოგვიანებ თქვა აი რაინდები, ევროპელი რაინდები რომ არის, რაც თვითონ ცხენიც აბჯარშია ჩამჯდარი. ვახტანგმა დალაშქრა ბიზანტიისაგან მიტაცებული ქართლის ტერიტორია, ისტორიული არგვეთი, ციხე-გოჯამდე. ამის შემდეგ იგი დაუბრუნდა მცხეთას. ეროვნული წყაროების ცნობით, დასავლეთ საქართველოს ნაწილი ქართლის სამეფოს შემოუერთდა და ეს იყო მეფე ვახტანგის დამსახურება. მოგეხსენებათ, საერთოდ ან ანტიკურ პერიოდში და მოყოლებული იგივე შუა საუკუნეების რაღაც გარკვეულ პერიოდამდე ბრძოლის დაწყების წინ იყო გარკვეული წესი, რომ ერთმანეთს ებრძოლებოდნენ ხოლმე გამორჩეული მეომრები. ქართულ წყაროებში ასეთ ორთაბრძოლას, გოლიათებს შორის ორთაბრძოლას უწოდებს ქართული მემატიანეები და მართლაც აი ამ ბრძოლის დაწყებამდე რამდენიმე დღის მანძილზე მოწინააღმდეგეებს მდინარე ხობდა და აი ამ ბრძოლის დაწყებამდე ალანოსთა მხრიდან გამოვიდა გოლიათი, რომელმაც ასე ვთქვათ მოუწოდა ქართველებს, რომ და ამ კოალიციას მან შორის ირანელებსაც რომ მოუწოდა, რომ ვთქვათ ეს შებრძოლებაში გამოიწვია. მართლაც გამოვიდა ირანელთა ლაშქრიდან საკმაოდ ეს ცნობილი გოლიათი, რომელსაც მემატიანე ჯუანშერი ისეთი ხატოვნად აღწერს, რომ ასო ლომსაც კი იჭერდაო ხელში, ისეთი თქვა ფიზიკური მონაცემების კაცი იყო. მაგრამ ამ ორთა ბრძოლაში აი ეს ქართველ ირანელთა ეს კოალიცია სანა დამარცხდა. გამარჯვებულმა კლავა დატოვა ბრძოლისველი და უკვე მეორე დღისათვის კიდევ ერთხელ ასე ვთქვათ გამოიწვია ქართული და ირანელთა მხარე ბრძოლისათვის და აი აქ უკვე ბრძოლისველზე გადის ვახტანგ გორგასალი. მან ეს ბრძოლაც მოიგო, ამის შემდეგ გაიყო კიდევ ერთი ბრძოლა ბაღათართან, რომელიც ასევე მოიგო ვახტანგთან და ამის შემდეგ უკვე ქართველთა და ირანელთა ლაშქარი ვახტანგის არდლობით გადადის შედევასე. პირველი ასე ვთქვათ დიდი წარმატება, როდესაც ქართველებმა არა მარტო დაამარცხეს მტერი, არამედ აიღეს მნიშვნელოვანი სტრატეგიული ადგილები ჩრდილოეთ კავკასიაში, გაანთავისუფლა რაც იყო მიზანი ვახტანგისა საკუთარი და აი ამის შემდეგ ხდება ასე ვთქვათ ეს შეთანხმება. ნადავლის უმეტესობა ირანის შახსა ახლა და მასვე სთხოვა ცოლად ასული, რაზეც დასტური მიიღო. სამეფოს ჩრდილო საზღვრების გამაგრების შემდეგ ვახტანგ მეფე იწყებს ბრძოლას დასავლეთ საქართველოსთვის. თვით ვახტანგ მეფე სპითა ქართლისათა წამოვიდა გზას აფხაზეთისათა. სულგრძელად და უშიშრად იწყო ბრძოლა ციხეთა აფხაზეთისათა. არის მოსაზრება და ამ მოსაზრებას რა თქმა უნდა აქვს საფუძველი, რომ იგი ვახტანგის ბრძოლა დასავლეთ საქართველოში და ესეც გარკვეულად იყო საერთო ინტერესებში, როგორც ქართლის სამეფოსი, რომელიც ავრცელებს თავის გავლენას დასავლეთ საქართველოში, ისევე რა თქმა უნდა ირანის ინტერესებში, რომელიც ამით ცდილობს ბიზანტიელების პოზიციების ასე ვთქვათ მოსპობას დასავლეთ საქართველოში. სამწლიანი ბრძოლის შემდეგ მთლიანად დიდი ნაწილი დასავლეთ საქართველოსი, ციხე-გოჯამდე, მთლიანად გადმოდის ქართლის სამეფოს შემადგენლობაში და ვახტანგი უკვე ბრუნდება ქართლში. მას დიდი ეს პომპეზური დახვედრა მოუწყეს მცხეთაში და ეს პირველი სამხედრო კამპანია, რომელმაც აი უკვე რამდენიმე წელი გასტანა ვახტანგის სამხედრო კამპანია, საკმაოდ წარმატებული დასრულდა. აი ეს არის სწორედ ეს ცნობილი ლექსია, რაც იალბუზზე ფეხი შედგა დიდმა მთებმა იწყეს რეკა. აი ეს დაახლოებით ეს ლექსი სწორედ აი ამ დიდ მოვლენას მიუძღვა და ქართველი ხალხის, ქართველი ერის მიხსირებაში სამუდამოდ დარჩა ვახტანგის აი ეს ჩრდილოეთ კავკასიაში ლაშქრობა, რითაც ის მორღეული ჩრდილოეთ კავკასიიდან ის მორღეული ასე ვთქვათ კარიბჭე, რომელიც ჩრდილოეთ კავკასიაში იყო, ვახტანგმა გაამაგრა და დარიალის კარი ისევ ქართლის მეფის და ქართლის სამეფოს ასე ვთქვათ ფარველობის ქვეშ და გავლენის ქვეშ გადმოვიდა. ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი. ამგვარად, ვახტანგ გორგასლის დროს საქართველოს უდიდესი ნაწილი, საკუთრივ აფხაზეთისა და სამხრეთ საქართველოს ნაწილის გარდა, ერთ ქართლის სამეფოდ გაერთიანდა. მეხუთე საუკუნის მეორე ნახევრის ქართლის სამეფო ადრეფეოდალური სახელმწიფოა, რომელსაც სათავეში უდგას მეფე. სახელმწიფოში მსხვილი ადმინისტრაციული ერთეულები, საერისთავოებია, რომელთა სათავეში
მეფის მოხელე ერისთავებით განან. მეფის ხელისუფლება ძირითადად სამხედრო ძალაზე იყო დამყარებული. მეფე თავის ხელისუფლებას ახორციელებდა წარჩინებულთა ფენების წარმომადგენლებთან, საეკლესიო ხელისუფლებასთან და ერთთან ერთად. ბჭობას მეფე ხსნის და ამბობს პირველ სიტყვას. ვახტანგის დროსვე შემოერთებული იქნა ჰერეთი და რაც თავია დიდი მშენებლობა წამოიწყო ვახტანგმა. კლარჯეთის ერისთავო დაარსა, კლარჯეთის ერისთავად თავისი ახლობელი დანიშნა და იმას პირდაპირ უცხარო შექმენი იქ საერისთავო აი აღწერილია ნამდვილი ტიპიური შუა საუკუნოვანი ზიგი ციხე ის ერისთავის სასახლე კარის ეკლესია სასაფლაო და სხვა ყველაფერი რაც არის როგორც საერისთავო და უბრძანა რომ ჩვენ თუ აქ დავმარცხდით იცოდე რომ ჩვენი ასე ვთქვათ თავშესაფარი მათ უნდა იყოს ქვემო ქართლის ნაწილი გარკვეული დროის მანძილზე სომხეთს ჰქონდა დამორჩილებული. ამ ისტორიულად ქართულ მხარეში, ნარევი ქართულ-სომხური მოსახლეობით, ძლიერი იყო ირანის პოლიტიკური გავლენა, რამაც განაპირობა პიტიახშის ტიტულის დამკვიდრება. მაგრამ პიტიახშები ქართლის მეფის მოხელეები არიან. ვარსკენი სწორედ ის რანის ერისთავია, რომელმაც ქვეყნისა და სჯულის ღალატისათვის მიიღო შაჰისაგან პიტიახშობა. მის შემდეგ მეხუთე საუკუნის მანძილზე სხვა პიტიახში გარდა ვარსკენისა ცნობილი არ არის. ვარსკენ პიტიახში იყო ერთ-ერთი ერისთავი ოფიციალურად, მაგრამ ამავე დროს იყო ირანის პიტიახში, ქართლში, ქვემო ქართლის პიტიახში. ეს ის ვარსკენ პიტიახშია, რომელმაც ფაქტიურად წამებით მოაკვლევინა თავისი მეუღლე შუშანიკი, რომელიც სომხეთის მამიკონიანების სახლის ჩამომავალი იყო. ბოლნისი საპიტიახშოს მნიშვნელოვანი პუნქტი იყო, სადაც მეხუთე საუკუნის მეორე ნახევარში ვახტანგ გორგასალი საეპისკოპოსო საარსებს და დიდი კათედრალური ტაძარი შენდება. ხელისუფლების ძლიერების განმტკიცებისათვის განსაკუთრებული მნიშვნელობა ენიჭება სახელმწიფოსა და ეკლესიის საკითხს. ქართული სახელმწიფო თავიდანვე ქრისტეს ჯვარზე დაყრდნობით ავრცელებდა თავის ხელისუფლებას განაპირა რაიონებზე, კავკასიის მთიანეთში. სახელმწიფოსა და ეკლესიის ერთიანობა ქვეყნის სიძლიერის მნიშვნელოვანი ფაქტორი იყო. მნიშვნელოვანი ღონისძიება ვახტანგ მეფის მიერ გატარებული. ეს იყო დედაქალაქის გადმოტანა მცხეთიდან თბილისში. მან მნიშვნელოვანად, ასე ვთქვათ, სასახლეები ააგო, ბევრი რამ გააკეთა, მაგრამ ვერ დაამთავრა ეს და თავის შვილს დაჩის უანდერძა დედაქალაქის თბილისში გადმოტანა და დაჩიმ ეს გადახორციელა კიდეც. და ალბათ სწორედ იმიტომ, რომ მისი იდეა იყო და თბილისში მნიშვნელობის მშენებლობის გარკვეული ნაწილი მან ჩაატარა, ქართულ ხალხმა ჩათვალა და ეს ასეც არის, რომ ვახტანგმა გორგასალმა გადმოიტანა დედაქალაქი მცხეთიდან თბილისში.